რუბრიკა დღის სიტყვა და მთელი პოლიტიკური ალიაკოთის მიუხედავად დღევანდელი სიტყვა სრულიად ნეიტრალური ლეღვია. თუთისებრთა ოჯახის ფიკუსის გვარის სუბტროპიკული მცენარე. ენციკლოპედიას თუ დაუჯერებთ, გავრცელებულია ხმელთაშუა ზღვის პირეთში. მცირე აზიაში, ირანსა და ჩრდილო-დასავლეთ ინდოეთში. ცხადია საქართველოშიც მოკლედ ერთი ჩვეულებრივი ხილია. თუ არ ჩავთვლით მის განსაკუთრებულ როლს ქრისტიანულ სარწმუნოებაში. მათე სახარების მიხედვით გოლგოთამდე რამდენიმე დღით ადრე ხამის გასათევად მსხვარი ელეონის ფაზე ადიოდა, როგორც მათე წერს. დაიხილა ლეღვი ერთი გზასა ზედა და მოვიდა მისა და არარა იპოვა მაშინა გარნა ფურცელი ხოლო დარქვა მას. ნუღარა იყოფინ ნაყოფი შენგან საუკუნოდ და განხმა ლეღვი იგი მეხსეულად. შესაბამისად უკვე 21 საუკუნეა დიდორშებაც ეკლესია უნაყოფო ლეღვის გახმობას იხსენებს. ეკლესიის განმარტებით ლეღვი იმ იუდეველთა სახეა, რომელთა გულშიც იესო ქრისტემ ჭეშმარიტი ნაყოფი ვერ პოვა და ამავე დროს ყველა იმ ქრისტიანის სული სიმბოლოსა, რომელიც ციგანულის ნაყოფს არისხავს. პრინციპში სახარების ეს ეპიზოდი გარკვეულ წინააღმდეგობებთანაა დაკავშირებული. მარკოს მახარებელი აზუსტებს, რომ ლეღვის ხის დასჯისას არა იყო ჟამი ლეღვისაი, ამიტომ მასზე ნაყოფის ძიება და უნაყოფობისთვის დასჯა შესაძლოა მთლად ლოგიკური არ იყოს. თუმცა ეს უკვე თეოლოგიური დისპუტის თემაა. ჩვენ აბსოლუტურად მიწერ ლეღვზე ვისაუბრებთ. ისეთზე, რომელიც თავის ჯამზე ნაყოფს იძლევა. როგორც აღმოჩნდა, ლეღვი გარდა იმისა, რომ გემრიელია, მარგებელიცაა ვიტამინების თვალსაზრისით. ტრადიციულად ლეღვი ჩირის, მურაბის, ჯემის და კომპოტის დასამზადებლად გამოიყენება. მოკლედ მიირთვით და დიდხანს ჯამთოდა იცოცხლეთ. პრინციპში სულ ესაა, რაც შეიძლება ლეღვზე ითქოს. მხოლოდ იმის დამატება თუ შეიძლება, რომ ცნება ლეღვის ნახარში გავრცელების ფართო არეალის მიუხედავად მხოლოდ საქართველოში არსებობს. შესაბამისად, მხოლოდ ქართველები ხვდებიან ამ უწყინარი ხილის გამო საავადმყოფოებში სხვადასხვა ხარისხის დამწრობით. ცრუდია, რომ ევოლუციის პროცესში ლეღვის ხემ ვერ მიაღწია განვითარების იმ დონეს, როდესაც თითოეულ ნაყოფს წამლის მსგავსად საგანგებო ინსტრუქციას მოაყოლებდა, თუნდაც მხოლოდ ქართულად, სადაც გარკვევი და დიდი ასოებით ეწერებოდა, მხოლოდ შინაგანი მოხმარებისთვის. ნუ წაისვლოთ ლეღვის ნახარში და იცხოვრეთ ბედნიერად და ჩავთვლით.